해서 우리 배려. Radko, ne jobi, ja romul bercei dos magram. Ისე უკვე კარგად არ გამოჩნდება რომ თან ზეთი გადასაღებად არის ცუდი იმ ხრივ რომ ის ფერი როგორც მუშაობის პროცესი არის არ ჩანს და უფრო სხვანაირად ბზინავს და ამიტომ იცლის ფერს. Ну, ეს იქნება მარტივი გაკვეთილი. Თუ დაინტერესდებით სხვადასხვა ნამუშევრებს დავხატავთ. ეხლა გავაკეთებთ. აი ესე. აი ხედავთ როგორც საღებავს პალიტრაზე. ზეთი საღებავების შრება გვიან და განსხვავებული მუშაობა ჭირდება გუაშისგან და აკრილისგან განსხვავებით. Рагац. Вот так вот, если так вот.